საეთერში ამ თავარი 9-ზე ბაატა იაკობაშვილთან და დიკო ჯოჯოასთან ერთად. თავარი ახის გუნდი წარმოგვიდგენთ. Ჩაქუჩით ნაცემი მოსწავლე და დანით დაჭრილი სკოლის დირექტორი. Რა გახდა კონფლიქტის მიზეზი და რა ბრალდებით დააკავეს 19 წლის ქართველი საბერძნეთში? ხელში ჰქონდა დანა და ჩაქუჩი. ფიჩ ჩაარტა თავში და მერე დირექტორი. Როგორ მოხვდეთ გერმანიაში ევროპის ჩემპიონატზე? Საქართველოს ნაკრების კომაგები უკვე ზრუნავენ ავიაბილეთების და სასტუმროების დაჯავშნაზე. Საკურიანში დაკარგული ადამიანის საძიებო სამუშველო სამუშაოების შეწყვეტილია. დაკარგული მამაკაცი ამ დრომდე არ არის ნაპოვნი. Მაშველები და ბერტმფრენები დღეს რამდენიმე საათის განმავლობაში მუშაობდნენ ბაკურიანში, თუმცა უშედეგოდ. შუახნის მამაკაცი ზვავში მოყვა ჯგუფში, რომელიც ბაკურიანი ტაბაწყურის დამაკავშირებელ ფერდობზე ბურანებით გადაადგილდებოდა. სულ 5 ადამიანი იყო. ზვავის ჩამოწოლას 4 მათგანი გადაურჩა. მეხუთეს ბედი ჯერჯერობით უცნობია. ბაკურიანიდან ჩვენი ჟურნალისტი გიორგი ახალკაცი შემოგვერთდება პირდაპირ ეთერში. გიორგი, რა მიზეზით არის შეჩერებული სამაშველო სამუშაოები და როდის განახლდება ძებნა? Ახბატა ძებნაშველის ოპერაცია, რომელიც დღეს 6 საათის განმავლობაში მიმდინარეობდა, ამ დროისთვის შეჩერებულია. მიზეზად სახელდება ზვავის განმეორების საფრთხე და ასევე დაბალი ხილვადობა. დაახლოებით 2 საათის წინ შეწყვიტეს მეხანძრე მაშველებმა მუშაობა. ისინი ავიაციამ შეიყვანა სტიქიური უბედურების ზონაში. რთულად მისადგომი ადგილი არის სტიქიური უბედურების ზონა და ფაქტობრივად ცოცხალმა ძალამ ვერ შეძლო ფეხით ამ გზის გავლა და სასაზღვრო პოლიციის ვერტფრენმა თოკებით ჩაუშვა მეხანძრე მაშველები, რომლებიც როგორც გითხარით 6 საათის განმავლობაში ცდილობდნენ, რომ ეპოვათ თოლში მოყოლილი 48 წლის მამაკაცი. საუბარი არის დიტო გოგოლაძეზე. ის გახლავთ ადგილობრივი ბიზნესმენი, ყველასთვის ცნობილი ამირანის პარკის ხელმძღვანელი და დღეს დილის საათებში დიტო გოგოლაძე 4 პირთან ერთად გავიდა ოთა ოშორას მონაკვეთზე ბურანებით, რა დროსაც ჩამოწვა ზვავი და ის მოიყოლა ზვავმა. რამდენიმე მეტრის სისქეზე არის ჩამოწოლილი თოვლის მასა. რაც შეეხება სხვა პირებს, მათ საბედნიეროდ უნებლად მოახერხეს ტერიტორიის დატოვება და სწორედ ამ ადამიანებმა განახორციელეს პირველი ზარი სამაშველო სამსახურში და ითხოვეს დახმარება. ამის შემდეგ დაბაში თავდაპირველად მოხდა ადგილობრივი მაშველების მობილიზება. მოგვიანებით კი მაშველები ასევე ჩამოვიდნენ დედაქალაქიდან. სამაშველო ოპერაციაში მონაწილეობას იღებდა სასაზღვრო პოლიციის ვერტმფრენი, რომელმაც სტიქიური უბედურების ზონაში შეიყვანა და მოგვიანებით გამოიყვანა მეხანძრე მაშველები. არ ვიცი ჯერ არაფერი, ვიცი რომ ზვავის ქვეშ მოყვა. და სამაშველოდან სიახლე ხო არაფერი არ გაუგია? არა შვილებს ეძებენ, ვერ ნახეს. რამდენი ხანი გავიდა? რამდენი? არ ვიცი, 12 იყო, ჩვენ რო გავიგეთ. წავიდნენ ბიჭები. ექსტრემალურ ვარიანტში, როგორც მე ვიცი, როგორც მე მითხეს და სამწუხარო თამაში მოვიდა ზავი და დაიკარგა ადამიანი. სუყურა ბაკურიანები არიან. ის ბიჭები ვინც წავიდა და ვინც სამწუხაროდ ეძებენ. მაშველებიც იყვნენ, ადგილობრივი მაშველები სუყურა წასულია. სუყურა ეძებენ. მე თვითონაც ისე გავიგე, რომ წასულები იყვნენ და მერე გავიგე, რაც მოხდა. ზავალში მოყვნენ და მეტი არაფერი ხლა ეს ერთი ბიჭი. ყველა ეძებს, აბსოლუტურად ყველა ეძებს, ვისაც აქ ამის საშუალება და ვისაც აქ შესაძლებლობა, რომ იქამდე მივიდეს და ეძებონ. დაუგნებელი ვარ, ჯერ კიდე არც მჯერა იმისი, რომ ესეთი რაღაცა მოხდა, ისიც სოფელში, მით უმეტეს ჩვენ პატარა სოფელში. ყველა სამსახური, ყველა შესაბამის სამსახური მაქსიმალურ კოორდინაციაში არის, ყველა ჩართული არის. საჰაერო დახმარებაც იყო, მაშველები ჩამოვიდნენ თბილისიდან. აქტიურად მიმდინარეობს სამაშველო სამუშაოები, როგორც ვიცით. ამ მომენტში ის ინფორმაცია გვაქვს, რომ ერთი ბურანისტი არის დაკარგული და მიმდინარეობს აქტიურად ძებნა გადარჩენის სამუშაოები.
საზღვაო პოლიციის ვერტფრენი კვლავ რჩება დაბა ბაკურიანში, სავარაუდოდ ხვალდილიდან განახდება ძებნაშველის ოპერაცია და ვერტფრენი, როგორც გითხარით, ზონაში, სტიქიური უბედურების ზონაში კვლავ შეიყვანს სამაშველო სამსახურის თანამშრომლებს და ცოცხალი ძალა შეეცდება, რომ იპოვონ 48 წლის მამაკაცი, რომელიც დღეს დილიდან დაკარგულად ითვლება. Mulțumesc, Gheorghe. Gheorghe, ახალგაზრდა საუბრობდა პირდაპირ ეთერში. 19 წლის ქართველი დუმილის უფლებით სარგებლობს. ახალგაზრდა, რომელიც საბერძნეთში პოლიციამ დააკავა, არაფერს ამბობს კონფლიქტის მიზეზებზე, რომლის გამოც ორი ადამიანი მძიმე მდგომარეობაში საავადმყოფოში გადაიყვანეს. თვითმხილველები კი ყვებიან, რომ ბრალდებული ჯერ ჩაქუჩით დაესხა თავს სკოლის მოსწავლეს და შემდეგ დანით დაჭრა დირექტორი, რომელიც ახალგაზრდის დაცვას ცდილობდა. სასტიკი თავდასხმის მიზეზი სავარაუდოდ ბულინგია, რომლის მსხვერპლიც თავდამსხმელის ძმა იყო. Თუმცა ოფიციალური ჩვენება არ არსებობს და ბერძნული მედია მესამე დღეა მხოლოდ დანაშაულის ვერსიებს განიხილავს. ნინა მაჩაბელი არკვევს საბერძნეთში მომხდარი სისხლიანი ანგარიშის წორების დეტალებს და ის ახლა პირდაპირ ეთერში გვერთდება. ნინა, რა მტკიცებულებები არსებობს ქართველი ახალგაზრდის წინააღმდეგ და როდის წარდგება ბრალდებული სასამართლოს წინაშე? 19 წლის ქართველი ბერძნული მართლმსაჯულების პირისპირ უკვე ხვალ აღმოჩნდება და სავარაუდოდ მოსამართლე გაიზიარებს პროკურატურის შუამდგომლობას და ახალგაზრდა ბრალდებულს დატოვებს პატიმრობაში. მტკიცებულებები საკმაოდ ბევრია. საქმის მასალებში დევს შემთხვევის ადგილიდან ამოღებული დანაშაულის ჩადენის იარაღები. საუბარია ჩაქუჩზე და ურდანაზე. ამავდროულად საქმის მასალებში უშუალოდ დევს თვითმხილველების ჩვენებები, სკოლის მოსწავლეების ჩვენებები, რომლებიც პირდაპირ ამბობენ და ხელს ადებენ 19 წლის მამაკაცს, 19 წლის ქართველს, რომელზეც ამბობენ, რომ სწორედ ის დაესხა თავს მათ თანასკოლელს და ამავდროულად მათ დირექტორს. 41 სკოლის დირექტორზეა საუბარი. ამავდროულად საქმის მასალებში დევს თავად დირექტორის ჩვენებაც უკვე, როგორც ჩვენთვის არის ცნობილი, და ის აღწერს მომხდარ დეტალებს. ამავდროულად ამბობს, რომ შესაძლოა ამ დაპირისპირების სისხლიანი ანგარიშის წორების მიზეზი იყოს ერთი კვირით ადრე დაწყებული კონფლიქტი ბრალდებულის ძმასა და მისივე თანასკოლელს შორის. ხელში ჰქონდა დანა და ჩაქუჩი. ერთ ბიჭს ჩაარტყა თავში და მერე დირექტორი დაჭრა. სკოლის მოსწავლისთვის დაზიანებების მიყენებისა და სკოლის დირექტორის დაჭრისთვის ათენის პოლიციამ 19 წლის ქართველი დააკავა. კიფსელის რაიონის სკოლაში შემთხვევა 26 მარტს მოხდა. მიუხედავად ამისა, საქმე იმდენად რეზონანსულია, რომ საბერძნეთის ყველა მედია საშუალება უკვე სამი დღეა მთავარ ამბად აშუქებს. ირკვევა, რომ შეიარაღებულმა ახალგაზრდამ სკოლის ტერიტორიაზე 18 წლის ნიგერიელ ბიჭს ჩაქუჩით თავისა და სხეულის არეში მიაყენა დაზიანებები და სცემა. ჩხუბის დროს სკოლის მოსწავლის დაცვა დირექტორმა სცადა, თუმცა 19 წლის ბიჭმა მას ცივი იარაღით მუცლის არეში ჭრილობები მიაყენა. კიბეებზე ავდიოდი, როდესაც ჩხუბი დაიწყო. დავინახეთ, როგორ ურტყამდა დამნაშავე მსხვერპლს. მოსწავლე თავის დაცვას ცდილობდა, მაგრამ ამაოდ. მოულოდნელად თავდამსხმელმა ჯიბიდან ჩაქუჩი ამოიღო და თავში დაარტყა. სწორედ ამ დროს ჩაერია სკოლის დირექტორი და მათ შორის ჩადგა. დამნაშავე მას მუცელში დანა დაარტყა. მომხდარი შემდეგ კლასებში ჩაკვეტეს, რომ საფრთხოდ ყოფილიყავით. იატაკზე ყველგან სისხლი იყო. პანიკაში ვიყავით. ვტიროდი, რადგან არ ვიცოდით რა გაგვეკეთებინა. მომხდარი შემდეგ თავდამსხმელმა სკოლის სარდაფში დამალვა სცადა, თუმცა ახალგაზრდა რამდენიმე წუთში პოლიციამ დააკავა. ადგილიდან სამართალდამცავებმა ამოიღეს დანაშაულის ჩადენის იარაღებიც. პოლიცია რომ მოვიდა დამნაშავე სკოლის სარდაფიდან ამოიყვანა. მომხდარის მერე 12 თითქმის 20 წუთის განმავლობაში იქ იმალებოდა. დაშავებული სკოლის მოსწავლე გენი მატასის საავადმყოფოში გადაიყვანეს, სადაც მას პირველადი დახმარება აღმოუჩინეს. კლინიკაში ამ დრომდე რჩება სკოლის დირექტორიც, რომლის სიცოცხლესაც ამ დროისთვის საფრთხე აღარ ემუქრება. პოლიცია ამ დრომდე ცდილობს სასტიკი დანაშაულის მოტივის დადგენას. სკოლის მოსწავლეები კი ყვებიან, რომ დაჭრილ მოზარდს უთანხმოება ჰქონდა თავდამსხმელის ძმასთან, რის გამოც სისხლიან ანგარიშის წორებამდე ახალგაზრდა კაცი სკოლის მოსწავლეებს დაემუქრა. ერთი კვირით ადრე კი, როცა მოსწავლეებს შორის ურთიერთობა დაიძაბა, მშობლებიც დაიბარეს და გაუგებრობა თითქმის მოგვარდა, თუმცა ბერძნული მედიის ინფორმაციით უფროსმა ძმამ უმცროსის მხარდაჭერა გადაწყვიტა და საქმის გარჩევის მიზნით 18 წლის მოსწავლეს სკოლაში მიაკითხა. დამნაშავის ძმას კამათი მოუვიდა სკოლაში. ეს ბიჭი კი დანითა და ჩაქუჩით მოვიდა. ჩვენ სკოლელს ჩაქუჩი რამდენჯერმე ჩაარტყა, მერე კი დირექტორი და
დაჭრა. ჩვენ ყველა საკლასო ოთახში ჩავკეტეს, მერე რა მოხდა არ ვიცი. ადგილობრივები ყვებიან, რომ სავარაუდოდ სკოლის მოსწავლე ბიჭებს შორის თავდაპირველად კონფლიქტი ბულინგს მოჰყვა. სკოლაში ყველგან ასე ხდება, ბავშვები ერთმანეთს სულ აბულინგებენ. მედიაში გავრცელებული ინფორმაციით, 19 წლის ქართველმა შენობაში შეუმჩნეულად და კონფლიქტის გარეშე შეაღწია. სავარაუდოდ ის შენობაში მაშინ შევიდა, როცა დილის ლოცვა მორჩა და ბავშვები საკლასო ოთახისკენ წავიდნენ. ამ დროს სკოლის სტადიონთან ბრალდებულმა ნიგერიელი ბიჭი დაინახა და სასტიკად გაუსწორდა. აქ მოვდივარ 7-ის ნახევრიდან 8-ის ნახევრამდე, კარს ვაღებ. ვიდრე ბავშვები მოვლენ, ქართველი აქ იჯდა ქურთუკში. იქვე 5-6 ქართველი იყო, არ ვიცნობ მათ. ეს ბიჭი იმის ძმა არის, ვინც ნიგერიელს ეჩხუბა. მითხრაც მას ველოდები, რაღაც უნდა მივცეო. 7-ად იყო დანა და ჩაგუჭი ალბათ ქურთუკით შეიტანა. 19 წლის ქართველი ამ დრომდე დუმილის უფლებას იყენებს და გამომძიებლებს ჩვენებას არ აძლევს. მის წინააღმდეგ კი საქმე სისხლის სამართლის რამდენიმე მუხლითაა აღძრული. ორი ადამიანის განზრახ მკვლელობის მცდელობა სკოლის თანამშრომლებზე ძალადობა, საგაკვეთილო პროცესის ჩაშლა და იარაღის უკანონო ტარება. ეს ის დანაშაულებია, რომელსაც ახალგაზრდა ბიჭს ედავებიან. მის წინააღმდეგ კი მთელი რიგი მტკიცებულებებია, მათ შორის სკოლის მოსწავლე თვითმხილველების ჩვენებები, რაზე დაყრდნობითაც პროკურატურა აღკვეთ ღონისძიებაზე დაკავების შუამდგომლობით მოსამართლეს მიმართავს. ეკონომიკური კრიზისის ყველაზე მძიმე შედეგი. სტატისტიკა აჩვენებს, რომ საქართველოს მოქალაქეები უარს ამბობენ გამრავლებაზე და ქვეყნის მოსახლეობა მცირდება. დრამატული კლებების ორი მიზეზიდან ორივე სწორედ საფინანსო კრიზისთან არის დაკავშირებული. შობადობის შემცირებაც და ემიგრაციაში წასვლაც პირველ რიგში მძიმე სოციალური მდგომარეობიდან გამომდინარეობს. ოპოზიცია პირველ რიგში ქართული ოცნების დამღუპელ პოლიტიკაზე საუბრობს. ხელისუფლების ოპონენტები პირდაპირ ამბობენ, რომ მართველმა პარტიამ შექმნა ქვეყანა, რომელშიც ადამიანებს არ უნდა ცხოვრება და შვილების გაჩენა. საქართველოს მოსახლეობა მცირდება. გასული წლის სტატისტიკური მონაცემები აჩვენებს, რომ წლიდან წლამდე შობადობის მაჩვენებელი იკლებს. ქვეყანაში, სადაც შვილის გაჩენა ეკონომიკურ პრობლემებთან ასოცირდება, გარდაცვალება დაბადებაზე მეტია. მოსახლეობის რაოდენობის შემცირების კიდევ ერთ მიზეზად ქვეყნიდან წასვლასა და მზარდ ემიგრაციასაც ასახელებენ. ერთ-ერთი მიზეზი, რა თქმა უნდა, არის ისეთი ასაკის მოსახლეობის მასობრივი გასვლა ქვეყნიდან, ვინც შვილები უნდა გააჩინოს და ესენი მერე შვილებს აჩენენ სხვა ქვეყანაში და შესაბამისად საქართველოში შობადობა მაგით ცირდება. საკურველია ამ პრობლემას სერიოზულად უნდა მიეხედო სახელმწიფო დონეზე. ოღონდ არ არის მარტო პრობლემა ამ ქვეყანაში. არ ვიცი, ამ ქვეყანაში ბავშვის გაზრდა რო გადაწყვიტო, ბავშვის გაჩენა და გაზრდა რო გადაწყვიტო რაციონალურად, საკმაოდ თამამი გადაწყვეტილებაა და რა თქმა უნდა ესეც არის ერთ-ერთი მიზეზი შობადობის შემცირების. გასულ წელს 2022 წელთან შედარებით შობადობამ კიდევ 5%-ით იკლო, რაც ნიშნავს, რომ ბოლო წელს 2105-ით ნაკლები ადამიანი დაიბადა. გარდაცვალების მაჩვენებელი კი შობადობისას მნიშვნელოვნად აღემატება. ამ მხრივ განსაკუთრებით რთული ვითარებაა რეგიონებში. რაჭა-ლეჩხუმსა და სვანეთში. სიღარიბე, ეკონომიკური კრიზისი, მძიმე სოციალური ფონი, უმუშევრობა, დაბალი ანაზღაურება, გაძვირებული საკვები და მედიკამენტები. ქართული ოცნების ოპონენტები ასახელებენ ყველა იმ მიზეს, რის გამოც შვილის გაჩენას ჩვენ ქვეყანაში განსაკუთრებული სიფრთხილით ეკიდებიან. ხშირ შემთხვევაში კი ამჯობინებენ უბრალოდ ქვეყანა დატოვონ და საცხოვრებლად საზღვარგარეთ ოჯახებით წავიდნენ, ან ოჯახიც იქ შექმნან და შვილებიც სამშობლოსგან შორს გააჩინონ. დღევანდელი მონაცემები არ არის გასაკვირი იმ კუთხით, რომ ეკონომიკური მდგომარეობა საქართველოში არის ძალიან მძიმე და ეს ეკონომიკური მდგომარეობა უფრო და უფრო მძიმდება. შესაბამისად, ტენდენცია, რომ ოჯახებმა თავი აარიდონ პასუხისმგებლობას, რაც არის დაკავშირებული შვილის სკოლასთან და ეს არის პირველ რიგში ფინანსური პასუხისმგებლობა, ძალიან გასაგებია. უნდა ვთქვათ, რომ თუ უახლოეს მომავალში რაიმე ბერკეტი არ იქნება მოფიქრებული, როგორ შეიძლება ეს პრობლემა რაღაცნაირად შევაჩეროთ, შეგვიძლია ვთქვათ, რომ საქართველო დროთა განმავლობაში გადაიქცევა დაბერებად სახელმწიფოდ. ციფრები კიდევ უფრო მძიმეა, როცა საქმე მოსახლეობის საშუალო ასაკს ეხება. აღმოჩნდა, რომ ბოლო 10 წლის განმავლობაში ქვეყანაში მოსახლეობის საშუალო ასაკი სულ უფრო იზრდება. სპეციალისტები ამბობენ, რომ ეს ერის დაბერებაზე მიუთითებს. ოპოზიცია პირდაპირ ამბობს, რომ ქართულმა ოცნებამ ქვეყანაში შექმნა გარემო, სადაც შვილის გაჩენისგან თავს იკავებენ, სადაც ბავშვობის მნიშვნელოვანი ნაწილი შიმშილობს, ვერ იღებს სრულფასოვან განათლებას და ბოლო დროს განსაკუთრებულად მძიმე კრიმინოლოგიური ვითარების გათვალისწინებით თავს უსაფრთხოდ ვერ გრძნობს.
economica mușaobs mxolod da mxolod Ivanishvilis da misi korumpirebuli klanis interesshi kholo khalkhistvis izrdeba mxolod da mxolod pasebi is uperspektivoba da is sigaribe romelits moitana Ivanishvilis 12 tsilianma martvelobam aman ganapirobas tsoret shobadobis shemtsirebats ertis mkhriv da izulebit emigratsiashi tsasulta raodenobis gazrdats meores mkhriv rats ertobliobashi itsvels demografiul krizis chvens kveqanashi. Otsnebashi ki amtkitseben rom khalks ar ucers, rom kveqanashi dasakmobis problema ar arsebobs da rom pirikit mtavrobas ucers mozebnos mushakheli, romelits mat mier shekmits samushao adgilebze dasakmdeba. Migrația problema aris, tumtsa migrația gavemore bolo ramdenime tslis gamlobashi es saldo sheitsvala dadebitisken ganskhvebit tvat Cei na chelis probis martolobis periodiskan rodesat se saldo iqo bevrat upro uargob. Musha chelis naglebobari sakartoloshi, anu iskiarari ro sakartoloshi samushao, savershoulo ben adamianebshi. Pirikit musha chelis naglebobari. Garda sakstatis mier gamoqveqnebuli ofitsialuri statistikisa politikurma jgupma evrooptimistebit daitvala da gargvia rom 2021 tslis monatsemebit kveqindan tsavida da sazvargaret darcha 8000-se meti mokhalake. Aseve daitvala ganskhoveba dabadebuli da gardatsvlili mokhalakebis raodenoba shoris. Tsifrebi am shemtkhovashi tsagangashua. Secundele vitare bașele bădă, dava xasia tot gauzuia de blă de gurs catastrofă. Mizezi aris emigrația. Umușorobă zihata că gajirobluba pasebis da Lazare Grigoriadis is sakmeze daskunetis khdoma gadaido dges protsesze ganacheni unda gamotsxadebuliqo tumtsa rusuli kanonis gaprotestebistvis dapatimrebuli akhalgazrdas khdomaze ar gamotsxadeda. Otsnebis politikuri mdzevali protsesze distantsiurat chartvas itkhovda razets mosamartle muari ganatsxada. Gaugebaria dasabuteba ris gamots ar mistsa zuyat Sharadzem Lazares tsikhidan mimartvis shesadzleblova. Kheta Tsitskishvili estreboda sakhalakho sasamartloshi gamartul protses da is sakha pirdapir etashi ganagdzobs saubars kheta rit akhsna mosamartle Sharadze Zem tavisi gadatsqvetileba. Mosamartle Sharadzem tkva rom ar arsebobda aranairi ofitsialuri dokumenti magalita jamrtelobis snoba ris gamots ver moakherkha Lazare Grigoriadisma sasamartlo darbashi misloda da ris gamots itkhovda is distantsiurat chartvas. Sharadzem aseve ar nakha is mukhlebits romlebtsats utitebdnen uplebadamtsvelobi da ritits amtkitsebdnen rom nebismier shemtkhovashi kanonit konkretul braldebuls aks shesadzlebloba rom mizes gareshe chaertos distantsiurat tsikhis territoriidan. Rats shekheba 8 aprils chanishnul protsess soret 8 aprils aris დასკვნითი პროცესი ამ საქმეზე ამ შემთხვევაშიც მოსამართლემ განმარტა რომ თუ არ იქნება ოფიციალური ცნობა მაგალითად იმის დასადასტურებლად რომ არ შეუძლია ლაზარე გრიგორიადის სასამართლო დარბაზში მისვლა მაშინ ის დისტანციურად არ მისცემს მას მსხდომაზე ჩართვის შესაძლებლობას და მისი საბოლოო სიტყვის გარეშე მიიღებს ამ საქმეზე გადაწყვეტილებას Mosamartle Zuya Sharadzem, Lazare Grigoriadisis sakmeze daskunetis khdoma ise gadadorom advokatis mier mititebuli kanonis mukhlebits ki ar nakha. Likabitadze tsdilobda aexsna rom braldebuls aks upleba sasamartlo protses survilis shemtkhovashi distantsiurat daestros da amishtvis konkretuli mizezi an samedicino tsnoba autsilebeli ar aris. Ar trebui să-ți spun că nu ești un om.
Am dreptul să uți snobi arba, aprilie ce anici nu schdomaze, lazare sa samartlo darbași, knebatu, colau distanțe urciar tu asmoit hos. Rugur statia calanda zagan martaus mișfos, bevri halchi standa strabit sau bari ucirs, dar lazare vrceli sa bolos și tu auks mamza de bur. Lazare mi-a mit hraro, ima ida bebaro de sat schedau sper halch, da, raga sa tau si azri sta pixire baronda, goneba e panteba, da, mi-a gadat uita, da, mi-a goni conda uplebaro, chartuliko online. Ima sem sa hurebaro, atunci guanahon ro ჩვენ თქვენზე მაღლა ვდგავართ. ჩვენ როგორც ვიყვით, ისე იქნება. რა თქმა უნდა. არც ოჯახს და არც უფლებადამცველებს არ აქვთ მოლოდინი, რომ სასამართლო სამართლიან გადაწყვეტილებას მიიღებს და პოლიტიკურ საქმეზე გამამართლებელ განაჩენს გამოიტანს. დიდი ხანია ამბობენ, რომ გადაწყვეტილების გამოცხადების შემდეგ სალომე ზურაბიშვილს შეწყალების თხოვნით მიმართავენ. სწორედ ამიტომ ფიქრობენ, რომ ხელისუფლება სასამართლოს გამოყენებით პროცესების გაჭიანურებას და ლაზარეს რაც შეიძლება დიდხანს ციხეში გამოკეთ. Არანაირი საბუთი არ აქვს გამოძიებას, რომ ლაზარე გრიგორიადისმა ჩაიდინა ეს დანაშაული. აქციებზე დადიოდა, იმიტომ რომ ვერ იტანდა იმ მოსამართლობას, რაც ჩვენ ქვეყანაში ხდებოდა. ლაზარეს წინააღმდეგ, რომ მართლმსაჯულება პოლიტიკური, ამას ყველა ხედავს. პატიმრობაში მყოფი ახალგაზრდის მხარდასაჭერად დღეს პოლიტიკოსები და სამოქალაქო აქტივისტები სასამართლოს ეზოში შეიკრიბნენ. მარტის აქციების მონაწილეებს სამართლიანობის მოლოდინი არ აქვთ, მაგრამ ამბობენ, რომ გამარჯვების საბოლოო აღნიშვნა ლაზარეს თავისუფლებამდე შეუძლებელია. ლაზარე თავიდანვე დაკავების დღიდან გასაგები ყო არის ადამიანი, რომელიც გამოარჩია სპეციალურად იმისათვის, რომ მოეხდინა შემდეგ მისი დემონიზება და შემდეგ რაღაცა ის აიკიდებინათ რაღაცა. სასამართლოს რასაც შეუკვეთავს ივანიშვილი, ისე მოიქცევა, მაგრამ სასამართლოზე არ არის დამოკიდებული ლაზარეს თავისუფლება. განაჩენი იქნება თავიდან ბოლომდე პოლიტიკური და იქნება მოტივირებული იმისკენ, რომ სხვა მოქალაქეებს, რომლებიც თვლიან, რომ საჭირო დრო, საჭირო მომენტი უნდა გავიდნენ და დაიცვან საკუთარი ევროპული მომავალი, მათ მისცენ სიგნალი, რომ თუ ისინი გამოვლენ, მათაც ზუსტად ასე მოექცევიან. ლაზარი გრიგორიადისი არის პოლიტიკური პატიმარი დღეს და ამ სასამართლოს, რომელიც არის კლანის მიერ მართული, რომელიც არის სანქცირებული, არ აქვს არანაირი კანონიერი და მორალური უფლება, რომ გაასამართლოს. ეს ადამიანი არის სიმბოლო იმ ყველაფრის, რისთვისაც ვიბრძოდით და არაფრის დიდებით არ უნდა დავივიწყოთ და მარტო მისი პასუხისმგებლობა არ უნდა იყოს, რომ ის შეკერილი თითიდან გამოწვეული საქმით ზის ციხეში. Ბოლო პროცესი ლაზარე გრიგორიადისის საქმეზე 8 აპრილს ჩატარდება. მხარეები დასკვნით სიტყვას იტყვიან და სავარაუდოა, რომ მოსამართლე შარაძე იმ დღესვე გამოაცხადებს განაჩენს. Da, როგორ განვითარდება მოვლენები ოლიგარქიული რეჟიმის პოლიტიკური მძევლის გარშემო. Საზოგადოება თანხმდება, რომ დიდი ალბათობით ქართული ოცნების მართული სასამართლო რუსული კანონის წინააღმდეგ მებრძოლი ახალგაზრდის წინააღმდეგ პოლიტიკურ გადაწყვეტილებას მიიღებს და ლაზარე გრიგორიადის სამაგალითოდ დასჯის. ამ შემთხვევაში ერთადერთ გზად ლაზარეს დასახსნელად პრეზიდენტის შეწყალება რჩება. ჩვენი ჟურნალისტი ნინო სამყურაშვილი გვერდება ახალ თემით პირდაპირ ეთერში. ნინო, თუ არის ცნობილი პრეზიდენტის პოზიცია და რა მოლოდინი აქვთ ხელისუფლების ოპონენტებს? დღეს ჰქონდა მედიას მცდელობა სალომე ზურაბიშვილისთვის ეკითხა, რას აპირებს ის ლაზარე გრიგორიადისის შეწყალებასთან დაკავშირებით, მაგრამ საქართველოს პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი ყოველთვის ერიდება ხოლმე ამ საკითხთან დაკავშირებით საუბარს. ფაქტი არის, რომ მან დღეს ჟურნალისტების შეკითხვა გაიგო, თუმცა უპასუხოდ დატოვა და ამ საკითხთან დაკავშირებით კომენტარის გაკეთება არ ისურვა. აპირებს თუ არა, რომ ლაზარე გრიგორიადისთან დაკავშირებით მისი დისკრეციული უფლება, შეწყალების უფლება გამოიყენოს. რაც შეეხება ქართულ ოცნებას, მართულ პარტიას ძალიან ეშინია, როგორც ჩანს, რა გადაწყვეტილებას მიიღებს სალომე ზურაბიშვილი და წინასწარ კიდევ კეთდება ერთგვარად გამაფრთხილებელი განცხადებები მათი მხრიდან და ამასთან ერთად ქართული ოცნება იმეორებს იმ პროპაგანდას, რასაც უკვე თვეების განმავლობაში ამბობენ, რომ სალომე ზურაბიშვილი მიიღებს იმ გადაწყვეტილებას, რასაც დაავალებენ. თუმცა ვინ იგულისხმა აი ამ განაცხადში დღეს მაგალითად პარლამენტის თავმჯდომარემ შალვა პაპუაშვილს, ეს უკვე აღარ დაუკონკრეტებია, მაგრამ ყოველთვის როდესაც მსგავს განცხადებებს აკეთებენ ხოლმე, ძირითადად გულისხმობენ სტრატეგიულ პარტნიორებს. ისე ქართული ოცნება ამტკიცებს მთელი ამდენი ხნის განმავლობაში, რომ ლაზარე გრიგორიადისთან დაკავშირებით ადგილი არ აქვს პოლიტიკურ შურისძიებას. ხალბატონო სალომე, ლაზარე გრიგორიადის თუ შეიწყალებთ ამასთან დაკავშირებით, რომ გვითხრათ? ხალბატონო სალომე, ლაზარე გრიგორიადის და რა სიტყვით? სალომე ზურაბიშვილი გააკეთებს ზუსტად იმას, რასაც დაავალებს. ეს მე მგონი ჩვენ მივხვდით, ბევრი უკვე დიდი ხანია, არ არსებობს არანაირი პოლიტიკური გამართლება,
მისი შეწყალებისა, ვითომ დეპოლარიზაციის მიზნით. ეს ჩანდა კიდევაც, იმიტომ რომ ეს განმარტებაც კი არ გააკეთა, იმიტომ რომ ხდებოდა, რომ რაცა უნდა განმარტება გაიკეთებინა, იქნებოდა უარგუმენტო და არავინ ამას არ დაეჯერებდა. ამ ადამიანმა ცეცხლი წაუკიდა მეორე ადამიანს. ჩვენ სისხლის სამართლის კოდექსში არ არსებობს მუხლი ევროპული მომავლისთვის დასჯისა. ჩვენ სისხლის სამართლის კოდექსში არსებობს მუხლი მეორე ადამიანისთვის ზიანის მიყენებისა. თქვენ თუ ცეცხლის წაკიდება თქვენთვის თუ არის ევროპა, მაშინ თქვენ ძალიან ცდებით. ოპოზიციაში კი ამბობენ, რომ ყველა ფერი მიუთითებს იმაზე, რომ ლაზარეს მიმართ დღეს ხდება პოლიტიკური შურისძიება ქართული ოცნების მხრიდან, რომ ქართული ოცნება ლაზარე გრიგორიადის სამაგალითოდ ჯის და ხელისუფლების ოპონენტების თქმით ამას ბიძინა ივანიშვილის გუნდი აკეთებს. ერთადერთი მიზეზის გამო, რომ სხვა ახალგაზრდები დააშინონს, რომ არავინ არ გაბედოს ხმის ამოღება სხვადასხვა საკითხებთან დაკავშირებით და ეს თავისუფლების ხმა იყოს ჩახშობილი, ამიტომაც დარწმუნებულები არიან, რომ ლაზარესთან დაკავშირებით მიღებული იქნება ისეთი გადაწყვეტილება სასამართლოს მხრიდან, რა დაკვეთაც წამოვა ქართული ოცნებიდან და სწორედ ამიტომ იმართავენ დღეს ოპოზიციონერები სალომე ზურაბიშვილს პრეზიდენტს, რომ გამოიყენოს თავისი დისკრეციული უფლება და შეიწყალოს ლაზარე გრიგორიადის. ლაზარეს დაჭერა თანაცით უკანონო, იმიტომ რომ პოლიტიკური ნიშნით არის პატიმარი, ნიშნავს იმას, რომ ხელისუფლებამ ვერ აღიქვა ახალგაზრდების რეალური ხმა და მეტიც ეს მისთვის სადამსჯელო რაღაცა ღონისძიება იყო. იმედი მაქვს ასეთი რეჟიმის სასამართლო სისტემაც კი მიხვდება, რომ ლაზარესნაირი ადამიანები არ უნდა იყვნენ სატუსაღოში და არ უნდა იყვნენ ავტორიტარული რეჟიმის საცეცების ქვეშ. განსაკუთრებული სიმკაცრით დასჯა პროტესტის მონაწილეები, ეს არის სწორედ რუსული ავტოკრატიული რეჟიმის ხელწერა და ესე იქცევა დღეს სწორედ ბიძინა ივანიშვილი, როდესაც ცდილობს, რომ ლაზარე გრიგორიადისი სამაგალითოდ დაისაჯოს, თუმცა ჩვენ უნდა გვახსოვდეს, რომ კანდიდატის სტატუსი რომ მიიღო საქართველომ, პირველ რიგში არის სწორედ იმ ხალხის დამსახურება, ვინც გამოვიდა რუსული კანონის გასაპროტესტებლად. სამართლიანი სასამართლოს უფლება გრიგორიადს უკვე წართმეული აქვს, იმიტომ რომ დამნაშავედ გამოაცხადა იმ პარტიამ, რომელიც აკონტროლებს მათ შორის სასამართლოს. ძალიან მნიშვნელოვანია ამ თვალსაზრისით პრეზიდენტის შეწყალების უფლებამოსილება, რომლის გამოყენების გამბედაობისკენ ჩვენ მას მოუწოდებთ. მისი პრეროგატივა, რომ გამოიყენოს დისკრეციული უფლება შეწყალების, სწორედ ამგვარ მაღალი საზოგადოებრივი ინტერესის საქმეებისთვის არის აუცილებელი. არ მაქვს სამართლიანი სასამართლოს იმედი, თქვენ იცით, რომ ამ სასამართლოში არის ძალიან სერიოზული პრობლემები, განსაკუთრებით პოლიტიკური მართლმსაჯულების კონტექსტში და პოლიტიკურად საზოგადოებრივი მაღალი საჯარო ინტერესის საქმეებზე. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ თქვათ განაჩენიც იქნება ზუსტად ისეთი, არ ვიცი, ვერ გეტყვით, მაგრამ ალბათ ისეთი, როგორიც არის სახელმწიფოს პოზიცია. ამიტომ მე ვისურვებდი, რომ საქართველოს პრეზიდენტს მიეღო ის გადაწყვეტილება, რომელიც ალბათ იქნება მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება არა მარტო ლაზარესთვის, არამედ ძალიან ბევრი ახალგაზრდისთვის. რუსული კანონის საწინააღმდეგო აქციებზე გასული წლის მარტში ხელისუფლებამ და სამართალდამცველებმა დააკავეს სულ 6 პირი, აქედან 5 პირი გირაოს სანაცვლოდ გათავისუფლებული არის, მხოლოდ არის ლაზარე გრიგორიადისი, რომელიც ამ დროისთვის რჩება პატიმრობაში და ოპოზიციაში ამბობენ, რომ ის არის პოლიტიკური პატიმარი და ყველამ უნდა გააგრძელოს ბრძოლა იმისათვის, რომ ლაზარე გრიგორიადისმა საპატიმრო დატოვოს. გმადლობთ ნინო. ნინო სამყურაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ქუთაისი საკრებულო ფრაქცია ნაციონალური მოძრაობის გარეშე დღეიდან ყოფილ საპარლამენტო დედაქალაქში ყველაზე დიდ ოპოზიციურ პარტიას ფრაქცია აღარ აქვს. მას შემდეგ, რაც ფრაქცია დეპუტატების უმრავლესობამ დატოვა, დარჩენილმა წევრებმა უფლება მიიღეს სხვა სახელი პროგრესი დაერქვეთ. ახალი ფრაქციის წევრები ნიკა გვარამიასა და ნიკა მელიას მათ დაფუძნებულ ახალ პოლიტიკურ ერთობას შეუერთდნენ. ნაციონალური მოძრაობა გაუქმებულ ფრაქციაზე ოფიციალურ პოზიციას არ აფიქსირებს. ნატალი ჯახუტაშვილი განაგრძობს თემას პირდაპირ ეთერში. ნატალი, როგორია ნაციონალური მოძრაობიდან გასული გუნდის სამოქმედო გეგმა? ნაციონალური მოძრაობის ყოფილი დეპუტატები ქუთაის საკრებულოდან და ფრაქცია პროგრესის წევრები აცხადებენ, რომ ისინი გააგრძელებენ ბრძოლას თავისუფლებისთვის პარტია ახალთან. ერთად ამბობენ, რომ ახალი ენერგიით, ახალი შემართებით შეუდგებიან საქმის კეთებას. ახლა მათთვის პრიორიტეტული არის 2024 წლის საპარლამენტო არჩევნები და აცხადებენ, რომ გააკეთებენ ყველაფერს იმისათვის, რომ დასრულდეს ბიძინა ივანიშვილის რეჟიმი. ამასთან ერთად ნაციონალური მოძრაობიდან წასული
მოწვლები აღნიშნავენ, რომ ისინი საკუთარ თავს ვეღარ ხედავდნენ ამ პარტიაში, რადგან ნაციონალური მოძრაობა განუდგა და დაშორდა იმ ღირებულებებსა და პრინციპებს, რომლის გარშემოც იყვნენ ეს ადამიანები თავის დროზე გაერთიანებული. გარდა ამისა, ფრაქციის თავმჯდომარე ღიად და დაუფარავად ამბობს, რომ მაშინ, როდესაც პარტია ებრძვის ქვეყანაში არაფორმალურ მმართველობას, თავად ეს პარტია არ უნდა იყოს არაფორმალური მმართველობის ქვეშ. Am drăguit să fracția națională moderată da găuită cu tăi săcrebuloși, dar asta ახალი ფრაქცია, Progress Platforma, romesa ce vor tăi să dăm ele biromule viziune națională națională moderată și fracția ce vor lua tu cu acțiile să crei noaba, se fracția ce vor tăi nica Melias, nica Guaramias, mat partia săhals. Ახალი იდეებით, ახალი მოძრაობით, ახალი სულისკვეთებით, ვიმუშავებთ საქართველოსთვის, ქუთაისისთვის. Ეს ფრაქცია იქნება ყველა იმ ადამიანისთვის, რომელსაც მნიშვნელოვანია ღირებულებები და ფასეულებები, ის ფასეულები და ის ღირებულები, რასაც ჰქვია საქართველო, ის ღირებულები ფასეულები, რასაც ჰქვია საქართველო ოლიგარქიის და კულტურული მართლობის გარეშე. დაფუძნდა ახალი ფრაქცია პროგრესის პლატფორმა. ჩვენ შეუერთდით ნიკა მელიას და ნიკა გვარამიას გუნდს, პარტია ახალს და ვიბრძოლებთ იმისთვის, რომ 26 ოქტომბერს დამარცხდეს ის რუსული მართლობა და რუსული რეჟიმი, რომელიც 12 წლის განმავლობაში ანადგურებს ჩვენს ქვეყანას და ჩვენს ქალაქს. Nica Melia a dat urmăs rom național urmăzrau biscopili deputate bicheuert de biam partia ახალს მისი განცხადებით bite să damiane bimit omt amovidne național urmăzrau bidan rom mati dam partii schedue biagar emt cheu da irtmanet starogort. Nica Melia a schedepsa partii sa birtuit amovida practicuat național urmăzrau bidan da cheu bitamut da atma procent madat ova es partia radgan Nica Melia sa განცხადებით bita madamiane bistuis miu rebelia is pact irom. Partia კულუარულად იმართება და ამ პარტიას არაფორმალური მმართველები ყავს, როგორც ნიკა მელია აღნიშნავს. ამ ხალხმა ძალიან კარგად იცის, რომ ბიძინა ივანიშვილის რეჟიმი ვერ ჩანაცვლდება კეზერაშვილ მერაბიშვილით, მათ სჭირდებათ სიახლეები და რეალური ცვლილებები. რაც შეეხება ნაციონალური მოძრაობის პოზიციას ამ ფაქტთან დაკავშირებით, საკუთარი ინიციატივის დღეს პარტიას არ გაუკეთებია არანაირი განცხადება. ბუნებრივია, ჩვენ დავინტერესდით წარმოადგენ თუ არა მათთვის პრობლემას ის ფაქტი, რომ სიდიდით მეორე ქალაქში ქუთაისის საკრებულოში მათ აღარ აქვთ საკუთარი ფრაქცია, თუმცა პარტიის წევრები ამ თემაზე საუბარს ერიდებიან და მაგალითად ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი თინა ბოკუჩავა ამბობს, რომ ის არ არის საქმის კურში, წინასწარ პარტიის მენეჯმენტი იყო თუ არა ინფორმირებული, რომ ქუთაისის საკრებულოში მათი ფრაქცია საერთოდ გაუქმდებოდა. Ჩვენთვის მთავარია ცვლილება, ჩვენთვის მთავარია, რომ ჩვენს ქვეყანაში მოვიტანოთ ცვლილებები, რომელიც აუცილებელია ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი ქვეყნის ევროპული მომავლისთვის და თითოეული საქართველოს მოქალაქისთვის, ვისაც სურს საკუთარი თავის რეალიზება აქ სამშობლოში და არა იძულებით ემიგრაციაში წასვლა, როგორც ეს უწევს ასიათათობის საქართველოს მოქალაქეს. თქვენთან იყო თუ არა შეთანხმება ამასთან დაკავშირებით, ჩააყენეს თუ არა საქმის კურსში პარტიის ცენტრალური ბიუროს? ვერ გეტყვით მე ამ საკითხის დეტალებზე ნამდვილად არ ვარ ინფორმირებული. ქუთაისის არამხოლოდ დეპუტატთა უმრავლესობამ გამოთქვა სურვილი, რომ შემოუერთეს პარტია ახალს, არამედ ქუთაისის პარტია ნაციონალური მოძრაობის ბირთვის, ანუ 70%, როდესაც ტოვებს პარტიას, მე ვფიქრობ, აქ ყველაფერი ცხადზე უცხადესია. არავინ აი ასე კოლექტიურად არ ტოვებს პარტიას, არც ორინიკას ხათრით და არც არავისი ხათრით, ერთმენიც და შეხედულებებისამე ვიღებენ ეს ადამიანები გადაწყვეტილებას, პატრიოტი ადამიანები, რომელთათვის მიუღებელია უბრალოდ პარტია იმართებოდეს კულუარულად, ხო? მათ უნდა ბიძინა ივანიშვილის რეჟიმის ცვლილება, მაგრამ ისინი ქუთაისელები არიან, იქ დაიბადნენ და იქ გაიზარდნენ და იციან, რომ ერთი ელექტორალურადაც შეუძლებელია ბიძინა ივანიშვილი ჩაანაცვლო ვანომერაბიშვილითა და კეზერაშვილით და მათ პარტიაში ყოფნა ძალიან ბევრ ადამიანს ხოდ ამიტომ აღარ უნდა, და ეს არის ერთ-ერთი მთავარი მიზეზი. უნდათ გამარჯვება დაამარცხონ პირველ რიგში ბიძინა ივანიშვილის ოლიგარქიული რეჟიმი, ბავშვი ხდება, ეს შეუძლებელი არის, როდესაც პარტიას მართავს კეზერაშვილი მერაბიშვილი, ხო? ეს ჯიუტი ფაქტია.
Kutaisi საკრებულოში აღარ არსებობს ფრაქცია ნაციონალური მოძრაობა. Დღეს ოფიციალურად შეეცვალა სახელი ფრაქცია ნაციონალურ მოძრაობას. Ნაციონალური მოძრაობის ყოფილი დეპუტატები კი, როგორც ცნობილი გახდა, შეუერთდნენ ნიკა გვარამიასა და ნიკა მელიას პარტიას. Ვნახოთ სხვა ქალაქებში როგორ განვითარდება მოვლენები, ვინაიდან ჩვენ ვიცით, რომ ბოლო თვეების განმავლობაში დაახლოებით 150 ათამდე დეპუტატმა დატოვა პარტია ნაციონალური მოძრაობა. Ნატალი, გმადლობთ. ნატალი ჯახუთაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. Და მთავარი საინფორმაციო გამოშვების დასრულების შემდეგ თქვენ ეთერში ღამის მთავარი გელით თიადეშულთან ერთად თეახლა პირდაპირ ეთერში შემოგვიერთება და თავად გვეტყვის თუ ვინ იქნებიან მისი სტუმრები და რა თემებზე ისაუბრებენ გადაცემაში. Pata de comogosalmebi, ceuaniști umrebi, dresi, knebian, nika melia, partia ahali, serterti, tana taumci domare, badrigia paridze, lelus a cartuelos tuis, elene hoștaria, cea burteba pizda prieterși, obiectori mezeze bizgam, didihani, argamo, ceni la politicul aspareze, maș ceuan turcăti dan ceautot, da, ertiani, național urmăzrobi, serterti lideri, irakli, nadira, zei, kneba, ceuaniști umari, pune privia, visa obrept, nim din are politicul teme, zeromel, actual, და იქნება აქტუალური ყველაზე მინიმუმ არჩევნებამდე. Ეს არის როგორც მოსამართლეთა კეთილსინდისიერების საკითხის თემა, რომელსაც ხელისუფლება დახურულად აცხადებს, ასევე იქნება აუცილებლად საუბარი იმ ძალიან საგანგაშო და სამწუხარო სტატისტიკაზე, რაც დღეს გამოაცხადეს დემოგრაფიულ კატასტროფად, შეიძლება ასე ითქვას, ეკონომიკური კრიზისი, მძიმე სოციალური ფონი, უმუშევრობა, დაბალი ანაზღაურება, გაძვირებული საკვები და მედიკამენტები. Ეს არის სწორედ ამ დემოგრაფიული კატასტროფის მთავარი მიზეზები, რაც საქართველოს დღევანდელი მონაცემებით არის 5% შემცირებული შობადობა და გაზრდილი სიკვდილიანობა. Gasul celtan, uprostor, toriata s-a dat celtan și a dat rebit, toriata s-a sammat el maciu în arom, s-a cartelul și s-a mtuharot. Sigurile nu au putut ia, uite, și oba doba, rați, eris, tu s-a ris catastrofis maciu în nebeli, zgau si crizi se bigaulia, ara er ca hamtipus, s-a dat speuri ram, storat economic ori crizi se bis ponze, catastrofit, tasrule bula, helisuplebat stilops, atliani, demografie uli, ucusula, cadabralos, anțina, helisupleba sa nu pro șoștă de a comunistul regim, am stând dacă au și răbit ce în storie, ce am avut fiul politico septan vi s-a obrăbt, ratcă unde și-a luat lazare grigoriar din sistem asta, ce intră în delegată ce mă arăt, când a vârt ceaiul, s-a făcut o ei porista pe dniere, vis ponis garși. Madlu, te am așa să-i dă el de dragamis tavas, da te a deșul, ce în seterși. Da istoriul matchii șemdec, საქართველოს ევროპის ჩემპიონატს რამდენიმე თვე აშორებს. Წლის ერთ-ერთი მთავარი სპორტული მოვლენა სტარტს გერმანიაში 14 ივნისიდან აიღებს. საქართველოს ეროვნული ნაკრები პირველ თამაშს თურქეთის ეროვნულ გუნდთან 18 ივნისს ქალაქ დორტმუნდში გამართავს. Უკვე ცნობილია, რომ ქართველი გულშემატკივრებისთვის ბილეთების გაყიდვას ფეხბურთის ფედერაცია უზრუნველყოფს. Სხვა დეტალები ამ დროისთვის დაზუსტებული არ არის. Რაც შეეხება ავია ბილეთებს, საქართველოს ნაკრების გამარჯვების შემდეგ გერმანიის მიმართულებით ფრენის ფასი ყოველდღიურად რეკორდულია. Ავსაკოთ ფული და მაისის ბოლოს ყველანი გერმანიაში. Ისტორიული გამარჯვების შემდეგ გუნდის კაპიტანმა გულშემატკივრებს ასე მოუწოდა. ეროვნული ნაკრები ქომაგებს გერმანიაში საგულშემატკივრო იწვევს. დიდი საფეხბურთო მღელვარება, რომელიც 26 მარტს ხალხში წლების შემდეგ ისევ გაჩნდა, ჯერ არ განელებულა. ქვეყანა უფრო დიდი გამარჯვებისთვის ემზადება. Europis 2024 წლის ჩემპიონატი გერმანიაში 14 ივნისიდან დაიწყება. Თავარი სპორტული ზეიმი ერთი თვე გაგრძელდება. Გერმანიაში დაგეგმილ ჩემპიონატზე ისტორიაში პირველად საქართველოს ნაკრები მინიმუმ 3 მატჩს გამართავს. ეროვნული ნაკრები პირველ თამაშს თურქეთის ეროვნული ნაკრების წინააღმდეგ 18 ივნისს გერმანიის ქალაქ დორტმუნდში, სიგნალ იდუნა პარკზე ჩაატარებს. Ეს არის გერმანიის ყველაზე დიდი სტადიონი, რომელიც 80.000-მდე მაყურებელს იტევს. Მომდევნო ორი მატჩი 22 ივნისს ჰამბურგსა და 26-ში გერზენკირხენში გაიმართება. Ახლა ყველა გულშემატკივრის მთავარი სურვილია თამაშს თვალი ტრიბუნებიდან ადევნოს. საქართველოდან გერმანიაში ტურნირის დროს მთელი კვირის განმავლობაში 30 რეისი შესრულდება. მათ შორის პირდაპირი ავიარეისებიცაა თბილისიდან და ქუთაისიდან. ბილეთებზე მოთხოვნა და ფასები კი საგრძნობლად თამაშის მოგების წამიდანვე გაიზარდა.
მნიშვნელოვანი არის ქართული გულშემატკივრების დასწრება ამ თამაზზე. Და იმედია ბილეთის ყიდვისას არ შეგექნება პრობლემა და ფედერაცია უზრუნველყოს, რომ შედარებით იაფად შევიძინოთ გულშემატკივრებმა ბილეთები. რაც შეეხება ამ დორკმუნდში ჩასვლას, ანუ მთლიანობაში დამიჯდა 1000 ლარამდე ბილეთი, როგორც ჩასვლა, ასევე უკან წამოსვლის ბილეთები. Tu aviacompania viziaris momsakhureba saircheot da Dortmundchi chaprenas matchamde 1 dghit adre 17 iunis gadaqvet kholot 1 mimartulebit 1600 laramde unda gadaikhadot tsina dghebshi aviabileti Dortmundisken 500 laramde ghida pasebi qovel saatchi zvirdeba ჯერჯერობით ჩემპიონატის ბილეთები გაყიდვაში არ არის. სავარაუდოდ ინტერნეტ სივრცეში ის აპრილიდან გამოჩნდება. როგორც UEFA-ს ოფიციალურ საიტზე აღნიშნული, საქართველოს გულშემატკივრებისთვის ბილეთების გარკვეულ რაოდენობას საქართველოს ფეხბურთის ფედერაციას გასაყიდად მისცემენ. ამ ეტაპზე სხვა დამატებითი ინფორმაცია არ ვრცელდება. ბილეთები ტრადიციულად რამდენიმე კატეგორიად დაიყოფა და 30-დან 400 ევრომდე ეღირება. Europis ჩემპიონატზე საქართველოს ეროვნული ნაკრების გამოჩენას დიდი მღელვარებით ელიან ის ქართველები, რომლებიც წლებია გერმანიაში ემიგრაციაში ცხოვრობენ. სოციალურ ქსელში უკვე გაჩნდა ჯგუფები, სადაც მოქალაქეები მსოფლიოს სხვადასხვა წერტილიდან ერთად შეკრებასა და ქართველი ფეხბურთელების გამხნევებას გეგმავენ. როგორც კი დადგინდა, რომ ჩვენ ვიყავით ევროპაზე, ყველა მიაწყდა ბილეთებს, ყველა დაიწყო ძებნა, ზუსტად იგივე პოსტები, რაც თქვი, ვის აქვს დასარჩენი ადგილი გამოჩნდა. Молодინი არის, აი უბრალოდ რეალიზება ძალიან რთულია ამის. ვერ წარმოვიდგენია, რომ უნდა ჩავიდეს საქართველოს ფორმა და უგულ შემატკივრო ევროპაზე. ყველაფერს ველოდი ამის გარდა. მე მინდოდა ბილეთები მეყიდა გერმანიის თამაშებისთვის და ეხა უკვე ისეთი არეული ვარ და ისე ჩქარა მინდა, რომ საქართველოს თამაშის ბილეთები ვიყიდო და შემხდეს. იმიტომ რომ ეს ძალიან დიდი მარათონი იქნება ალბათ ყველასთვის. მატჩები ერთი თვის განმავლობაში გერმანიის 10 ქალაქში გამართება. 22 ივნისს საქართველოს ნაკრები ჰამბურგში ჩეხეთს დაუპირისპირდება, ხოლო 26 ივნისს გელზენკირხენში პორტუგალიის ეროვნულ ნაკრებს. Როგორ აკავისუფლებს მილიონობით ლარის გადახდისგან თბილისის მერი თავის ფავორიტ ბიზნესმენებს? ახალი წევრები სავარაუდო კორუფციის ფაქტებს ახმოვნებენ. იოსებ სანღულაშვილის კომპანიისათვის არ აღმოჩნდა მისაღები და ამიტომ მან შედეგის მისაღწევად მიმართა პარტიულ გავლენებსა და არაფორმალურ გზებს.